მედოკი ცხობის, მიქსერის და ზედმეტი ძალისხმევის გარეშე, თანაც დაბალკალორიული და ცილით სავსე. იმდენად მარტივია, რომ არც მინდოდა ვიდეოს გადაღება, მაგრამ ბოლო თვეებია სულ მაგას ვაკეთებ და იქნებ თქვენც გამოგადგეთ ეს რეცეპტი. მასკარპონე ვიცი მილიონი ღირს საქართველოში, ამიტომ კრემ-ყველი შეგიძლიათ გამოიყენოთ. დაუმატეთ რბილი ხაჭო ან ჩვეულებრივი და დააბლენდერეთ ერთგვაროვანი მასის მიღებამდე. მე 0%-იანი გამოვიყენე. შემდეგ დაუმატეთ ვანილი და შაქარი. მე სტევია მქონდა. ჩვეულებრივი შაქარი ორჯერ მეტი სჭირდება, გაითვალისწინეთ. ასევე მე დავამატე ორი კოვზი პროტეინის ფხვნილი, მაგრამ არ არის აუცილებელი. აი რაც აუცილებელია ამ რეცეპტში, ეს არის დარიჩინიანი ორცხობილა. კრემი შეიძლება გამოვიდეს სხვადასხვა სისქის, თუ სქელი გამოვიდა ორცხობილები რძეში დაალბეთ და შემდეგ დააწყვეთ ფორმაში, თუ კრემი რთხელია, როგორც ჩემი, მაშინ ორცხობილას აღარ სჭირდება დამატებითი დალბობა. ფენა-ფენა დააწყეთ, ზემოდან მოაყარეთ ორცხობილა და გადაიტანეთ მაცივარში რამდენიმე საათით. A few moments later. უგემრიელესი გამოდის. მეტი კექსუალური რეცეპტის სანახავად გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გახსოვდეთ, კექსი მხოლოდ სიყვარულით. ძალიან გემრიელია!.